მე განსხვავებით ბატონო მინისტრომათგან, ვისაც აღიზიანებს თქვენს მიმართ გამოთქმული მადლობები, ვიქნები ისევ იმ წარმოდგენილი ჯგუფის მიმართ ამ პოზიციის გამო კრიტიკული, რაზედაც ისინი საუბრობენ, ესე იგი, როდესაც მინისტრი, სამინისტრო ესეთ ღონისძიებას ატარებს და იქ ყოველგვარი შეცდომების გარეშე, ძალადობის გარეშე ხდება სიტუაციის რეგულირება, ეს არ მოსწონთ. ხოლო როდესაც უმცირესობები, ნარკომანები და ასეთ შემთხვევაში ნარკორეალიზატორები და მათი მხრიდან ორგანიზებული ჯგუფები ძალადობენ საზოგადოების მიმართ, ასეთ შემთხვევაში მათ რეაქციებს ვერ ვხედავ ხოლმე. მე როგორც პარლამენტის წევრი, რა თქმა უნდა, მივესალმები თქვენს მიდგომებს და რა თქმა უნდა ესეც უნდა იყოს, უფლება დაცული როგორც მომხმარებლების, ასევე სხვადასხვა უმცირესობების ჩვენ საზოგადოებაში, მაგრამ როგორც მოქალაქე ცხადია, მე ვითხოვ კატეგორიულად იყოს დაცული საზოგადოების ინტერესები, იმ საზოგადოების, რომლის ინტერესებიც ხშირად ხდება სხვების მიერ ფეხქვეშ გათელილი, სწორედაც ნარკომანების, ნარკორეალიზატორების და პიდარასტების მიერ.